close till I get up. Time is barely on our side. I don't wanna waste what's left. The storms we chase are leading us, and love is all we'll ever trust. Yeah, no, I don't wanna waste what's left. And on we'll go, through the wastelands, through the highways, till my shadow turns to sun rays. ეს არის ჩვენი ლამაზმანი მრავალფუნქციური მოწყობილობა. გაერთიანებულია მაგნიტოფონი, ციფრული მაგნიტოფონი, შეუძლია MP3 აუდიო ფაილების წაკითხვა ეგრეთ წოდებული ფლეშკიდან, ფლეშმეხსიერების ბარათიდან, USB-ით იკვებება გარე მიკრო USB პორტითაც და არის შიდა ელემენტებზე. აგრეთვე მოწყობილობას აქვს ესეთი ორ გამოსასვლელიანი USB-A Type A USB 2, აგრეთვე აქვს micro USB გამოსასვლელი და აქვს ორ მიმართულებიანი Type C ესეთი. არის მრავალფუნქციური ძლავრი ლამაზი მოწყობილობა. გიჩვენებთ ახლა როგორი მიგვდება. ავიღოთ ჩვეულებრივი Samsung-ის ორიგინალი დამტენი. ჩავთოთ. როგორც ხედავთ, Type C შესაძლებელია და შევერთეთ. დაიწყო მოხდა. ჩანს როგორც სიმსიმეც, როგორც ინდიკატორი სიმსიმ შეწყვეტს, ეს ნიშნავს, რომ მოხდა. ახლა ავიღებთ ესეთ მეორე smartphones. მოხდება. ახლა გამოვაძრობ. აღარი მოხდება. და ჩავაერთებთ. როგორც ხედავთ, მოყვა მინერალს. ეს პორტიც მუშაობს. ეს პორტიც მუშაობს. კი ბატონო.